Грузия приглашает путешествовать по туристским маршрутам в любое время года. ზაფხულიც დასრულდა და ხავერდოვანი სეზონიც. მაგრამ ისინი მაინც აქ არიან საქართველოში. რუსები, რუსი ტურისტები. მოსწონთ ხაჭაპური, წვადი, ღვინო, ამბობენ რომ თავს გრძნობენ როგორც სახლში, ოჯახის წევრებთან ერთად. რატომ არის სამოთხე საქართველო რუსი ტურისტებისთვის და არა მარტო ტურისტებისთვის? ჯანა ჯავახიშვილი იკვლევს ტრავმების კვალს დღევანდელ საქართველოში. შეიძლება თუ არა დღევანდელ ქართულ-რუსულ ურთიერთობებში მივაგნოთ ძველი ტრავმების კვალს. В грузинском Зугдиде протестовали учителя русского языка. В местных школах этот предмет преподают как иностранный, хотя 90% населения говорит по-русски. Предыдущее правительство сократило до минимума количество учебных часов в школах. От нового кабинета министров педагоги требуют вернуть в школы русский язык. Optimistები ამბობენ ხოლმე რომ რუსეთს როგორც იმპერიას შეიძლება ასე ითქვას ერთი თაობა გამორჩა. უკვე შეიძლება უკვე ორი თაობა, ვერ მოასწრო. საუბარია ენაზე, ახალი თაობა, რომელიც არ ლაპარაკობს რუსულად და ახლა რუსეთს გაუჭირდება ამ სივრცეში როგორ გითხრათ, ოკუპირება თუ გაბატონება, არ დავსვისის შემოჭრა სამუდამოდ თუ საბოლოოდ, იმიტომ რომ ადამიანებმა არ იციან რუსული ენა. ეს ვამბობ, რომ ამას ამბობენ ოპტიმისტები და ამბობენ ცოტა გულუბრყოლო ადამიანებიც შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვნახეთ უკვე როგორ ვითარდება ტურიზმი და მაგალითად ბევრი ამბობს, რომ მაგალითად განსაკუთრებით ბათუმში მიმტანებად და ეს ოფიციანტებად ზოგჯერ კი არა მარტო მიმტანებად, ხო, არამედ რა ვიცი, სხვა პროფესიის ხალხს შორის ვხედავთ რუსებს უკვე, რომლებიც რუსულად ლაპარაკობენ და საერთოდ არ ლაპარაკობენ ქართულად, მაგრამ მათ ეს პრობლემას არ უქმნის. აი სიუჟეტი, არ ვიცი, აჩვენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, 2012 წლის სიუჟეტი არის, ერთ-ერთი რუსული არხის. К зданию муниципалитета Зугдиди пришли 8 преподавателей русского языка. Для городка с населением меньше 100 тысяч человек это, впрочем, очень громкое событие. Да и борьба за сохранение русского языка – явление для современной Грузии более чем неординарное. Сам президент в первую очередь был крайне негативно настроен по отношению к России. Но даже если ты против России, при чем тут язык? Как можно у кавказских детей, особенно у грузинских детей, отнимать этот язык? Мы в категорической форме требуем восстановить изучение русского языка в школах на прежнем уровне. Преподавание русского языка как иностранного в грузинских школах сокращено до пары часов в неделю. Президент язык прогресса и подрастающему поколению важнее учить английский. На едином госэкзамене его выбирают уже 73% выпускников. Русский только 17%. Но это все равно намного больше, чем немецкий и французский, даже вместе взятые. По данным Министерства образования Грузии, русским языком в республике владеют 90% населения. Это понятно практически все, кто старше 30. Они родились еще в Советском Союзе. Ну и новое поколение, хоть изучает русский в школе как второй иностранный, то в Тбилиси все равно поможет русскоязычному найти нужную дорогу, да и просто заговорить. Проведем небольшой эксперимент. Для его чистоты мы убираем все опознавательные знаки и пытаемся заговорить с молодыми людьми по-английски. Sorry, hello guys and ladies. Do you speak English or Russian?
По-русски или по-английски? По-русски. 2012 წელია ეს საინტერესო, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლების. ხო, ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლების სათავეში, რუსულ მხარეს ახალი იმედები გაუჩნდა, საქართველოს მხარე ოცნებობს, რუსულ მხარე იმედებშია. ესე იგი, ფაქტიურად სიუჟეტი იმპერიული ხასიათის არის ძალიან. რატორაში გამოიხატება? იმიტომ რომ ახალგაზრდა დიქტორი აღშფოთებული ტონით, ფაქტობრივად, უფრო სწორედ ვიტყოდი სარკასტული ტონით, ამბობს, რომ საქართველოში 90%-მა მოსახლეობისა იცის რუსული და წარმოგიდგენიათ, რომ ჯერ კიდევ უცხოენად განიხილავენ ამას? ხო, აღშფოთებული ვერ წარმოუდგენია, როგორ შეიძლება რომ რუსული ენა საქართველოში უცხო იყოს? არა, ეს ბაიკერები არ არიან მე ამბოხე მხედრები დენის ჰოპერის ამერიკული ფილმიდან. ამბოხებული ხიპები გასული საუკუნის 60-იანი წლების ბოლოს გადაღებულ იმ სურათში ჭაობს უპირისპირდებოდნენ. ამათ მოტოციკლეტისტებს იმპერიის დროშებით და ეგრეთ წოდებული გიორგიევსკის ბაფთებით შეიძლება ითქვას ჭაობი აქეთ მოაქვთ. შუა საუკუნეების წოდიადი უმეცრება, სუსტის ჩაგვრა, შანტაჟი, ტერორი. მოაქვთ თითქოს უიარაღოთ ფერადი ბაფთებით, მაგრამ ამავე დროს მოაქვთ როგორც გააფთრებულ მხეცებს. თავისთავადაც ხო ასე უწოდეს ღამის მგლები. Жители подмосковного поселка, расположенного неподалеку от профилактория Марфина, еще не видели. Сотни тысяч молодых людей в коже, на мотоциклах, и ими было легион. А если избежать категории библейских, так просто байкеры, съехавшиеся на свое второе байк-шоу. Мы попытались расширить рамки мероприятия максимально, то есть сделать так, чтобы, в общем, каждый человек, который сюда приехал, мог быть не зрителем, а участником. ერთი შეხედვით სიმბოლურია, რომ ღამის მგლების დაბადების თარიღი ფაქტობრივად საბჭოთა კავშირის დაშლას უკავშირდება, კლუბი 1989 წელს დარეგისტრირდა. სისწრაფე, პროგრესი, ზრბოლა, წესით ამხედრების ცხოვრების წესი უნდა ყოფილიყო, მაგრამ დროთა განმავლობაში მათი წარწერები ლათინური შრიფტით შეიცვალა კირილიცათი, თავდაპირველად ლათინური შრიფტით იყო. პუტინის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მე ამბოხე ბაიკერები ჯერ უბრალოდ რუს პატრიოტებად, შემდეგ მართლმადიდებლობის დამცველებად და ბოლოს, ასე ვთქვათ, უიარაღო იმპერიალისტებად მოგვევლინენ. ჩვენ გახსოვს ეს ბაიკერების ამბავი, ხო? მერე უკვე შეუძლია, რომ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებაა ბოლოს და ბოლოს რუსეთის დროშა გაშალოს, ხო? გერბი და რა ვიცი გვიჩვენოს და ნელ-ნელა ესე იგი ის სიმბოლოები გვიჩვენოს, რომელიც ოკუპაციის გამომხატველია. და ჩვენ ამას ყვავავთ. აი მაგალითად მაჭახელას ვარიანტი ავიღოთ. ესე ძალიან კარგი ცნობილების ახმა დავიბდღვენით ყველაფერი მაჭახელაზე, მაგრამ 6 წელია სახელმწიფო სტრუქტურიდან რო ისმის რომ ჩვენ დავიწყეთ, ამაზე არ რეაგირებთ. მილიონი გადაერიცხა, ეს გამოქვეყნდა. არავინ ყური არ შეარხია. მაგრამ შეგვიძლია ავირჩიოთ პრეზიდენტად ის ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს დაიწყო ომი მაგალითად. ხო, და ამას ანესთეზირებულები და რელაქსირებულები გავაკეთებთ. Мы приехали в гости в страну, которую лично я очень люблю, я много лет езжу сюда. Мы просто приехали в гости. Наш друг, которого останавливались, у него 2 деда воевал, он сам грузин, погибли в Крыму. И мы не могли не заехать в это место. Вот сегодня день, когда мы уезжаем, но наши дети, это честь, память. ღამის გლების წევრები 2013 წელს სვეტიცხოვლობის დღესასწაულზე საქართველოშიც იმყოფებოდნენ. მათმა ლიდერმა ზალდასტანოვმა მაშინ განაცხადა, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მოწვევით ჩამოვიდა და ეს მოწვევა პატრიარქის კიევში ვიზიტის დროს მიიღო. თუმცა საქართველოს საპატრიარქოდან ეს ინფორმაცია მაშინ უარყვეს. ამავე დროს ჩამოსული ბაიკერები მეტსახელად ქირურგის მეთაურობით, დიახ, ქირურგი ერქვა მათ უფროს, პირადად მიიღო სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორე. სხვაგვარად ვთქვათ, საპატრიარქოში მაშინ ერთმორწმუნე ძმები მიიღეს. ერთმორწმუნეობა ერთ-ერთია იმ მრავალრიცხოვანი მიზეზებიდან, რომლითაც ხსნიან, რატომ მოწონდათ და მოწონთ რუს ტურისტებს
საერთოდ რუსებს საქართველოში დასვენება. ერთმურწმუნე როცა ხარ, აქ თავს გზნობ ისე, როგორც სახლში, ეს არის შენი სახლი. Я никогда не думал, что я буду ехать в Грузию по паспорту, по загранпаспорту. Არასდროს მიფიქრია, რომ საქართველოში საზღვარგარეთის პასპორტით მომიწევდა ჩამოსვლა. რას გავს ეს? თუნდაც სევასტოპოლში, უკრაინაში, სადაც ბავშვობა გავატარე, დეკლარაციის შევსება მიწევს. მე ახლა არ მინდა ვისაუბრო არსებული სიტუაციის საკუთარ ხედვაზე, მაგრამ ძალიან დიდი ტრაგედია, რომ ჩვენ ერთი ქვეყანა აღარ ვართ. ის რაც 90-იან წლებში მოხდა, ვთვლი, რომ 1000 წლეულის გლობალური ტრაგედია. ეს უძლიერესი გეოპოლიტიკური კატასტროფა. Это геополитическая мощнейшая катастрофа. ვიზები მოხსნილი, ანუ ვიზოთ ჩამოდიან აქ და არიან ძალიან კმაყოფილები. მე ერთი სიუჟეტი მინდა, აი ეს სიუჟეტი მინდა გაჩვენო, ნაწყვეტი ყოველ შემთხვევაში. და ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელსაც. Откуда вы приехали? С Новосибирска, Сибирь. Ой, как далеко. И как же вы сюда добирались? Самолетом? Самолетом, прямой рейс. Прямой рейс? Да. Сколько летим? 4,5. Отлично. არც კი ვიცოდი, რომ ნოვოსიბირსკიდან არსებობს პირდაპირ. Третий день. Ваши впечатления? Во всех отношениях? Пока да. Пока да. Кухня? Ну, на любителя острое. Острое. Вино? Вино еще не пробовали. 3 дня и не пробовали. Не. Чем же вы 3 дня здесь занимаетесь? ძალიან საინტერესოა რა კითხვებს უსვამს. კი, ძირითადი კითხვა არის საჭმელზე, კერძებზე, მოგწონთ თუ არა ქართული კერძები და როგორ გეპყრობიან. ეს ორი рам არის მნიშვნელოვანი. დაგვით ეს თითქმის ეს რუსი ჟურნალისტია, როგორც ხვდები და ელაპარაკება რუსულად. Местные люди относятся больше как к гостям или как к клиентам? Больше как к гостям. Не чувствуется, что... ეს კითხვაც საინტერესოა, როგორ გეპყრობიანო. უფრო როგორც გიყურებენ როგორც კლიენტს თუ როგორც სტუმარს. არეონება როგორც მეგობარს თუ სტუმარს, ან მეგობარს თუ კლიენტს. Клиенты და სტუმარი. Но наибольшее удовольствие получает тот, кто решается весь путь через хребет пройти пешком. Вот они, представители закаленной советской молодежи, которым не страшны ни горы, ни долгий путь. Первый памятник на пути от Орджоникидзе – памятник о героических боях за советскую власть, за счастье грядущего поколения. Вечная слава легендарным бойцам! ყველაფერი დიდი ხნის წინ დაიწყო. პირველ რიგში მაშინ, როცა რუსმა პოეტმა გადალახა კავკასიონის ქედი, გადაურჩა, ასე ვთქვათ, ველური მთიელის ტყვეობას, ან გაექცა ტყვეობას და ერთმორწმუნე ძმების სამოთხეში საქართველოში მოხდა. და რადგან ძალიან კარგად იგრძნო თავი, დაფიქრდა, ხომ არ ნიშნავს ჩემი ასე კარგად ყოფნა აქ იმას, რომ ეს ყველაფერი ჩემშია და რაც თავარია ეს ყველაფერი ჩემიაო. და თუ ეს ხალხი აღმოსავლეთმა ჩაღლაპა, სხვა რჯულის ხალხის გარემოცვაში იმყოფება, მივალ მასთან გავანათლებ ცივილიზაციაში შევიტანო. ყოველ შემთხვევაში რუსი პოეტები საქართველოში ნამდვილად ამ მისიით ჩამოდიოდნენ. პუშკინი, გრიბოედოვი განსაკუთრებით და შემდეგ ცხადია საბჭოთა რუსი პოეტები. მათ აქ დიდი ზეიმით ხვდებოდნენ კოლეგები, ხვდებოდნენ ადამიანები, რომლებიც ამ რუსულ საბჭოთა იმპერიაში, ასე ვთქვათ, როგორც ვთქვათ, კომფორტულად ეწერებოდნენ. დღესასწაულზე სიტყვები წარმოთქვეს საქართველოს კომპარტიის დუშეთის რაიკომის პირველმა მდივანმა ჰამლეტ კერესელიძემ. საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის მდივანმა სოლიკო ხადეიშვილმა. სხვა შორის ახლა ძალიან დიდი მიგრაცია მოდის რუსეთიდან ჩვენსკენ. არა მარტო რუსეთიდან, ბელორუსიდანაც ჩამოდიან, უკრაინიდანაც ჩამოდიან, ყიდულობენ ბინებს. სხვა შორის ისინი თქვათ რუსეთიდან, ვინც პუტინის რეჟიმში, ასე ვთქვათ, ვერ გრძნობს კომფორტულად თავს. რატომღაც ძალიან გაკვირვებული ვარ, რომ საქართველოს არჩევენ და არა ვთქვათ, იგივე ევროპაში ხო შეუძლია წასვლა. უფრო იაფიღეს ვიდრე ევროპაში. ხო, მაგრამ ზოგიერთი ისეთია, ვისაც დავლაპარაკები ვარ, ვისაც შესაძლებლობა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ესეც რბილი ძალა. არა, ეს არის. ანუ ორი რუსეთი არსებობს.
არა. ეს არ არის კავშირში რუსეთთან, იმიტომ რომ ეს არის ხალხი, რომელიც ეძებს თავშესაფარს. ისინი ჩვენ არ გვპტრობენ, პირიქით, უნდათ ადგილობრივებთან კარგი ურთიერთობა და აქ ცხოვრება და ასე ვთქვათ, რომ კომფორტი აქ მოიძიონ, ის კომფორტი თავისუფლების, რაც არ აქვს მაგათ სამშობლოში. მაგრამ იმას კი ვერაცნობიერებენ, რომ ერთ დღესაც შეიძლება ისინი გამოიყენოს პუტინმა იმისთვის, რომ თქვას, რომ ჩემი მოქალაქეები არიან და უნდა დავიცვა. Сможет ли Россия остаться безучастной к ситуации, когда над русскими где-то в мире, а тем более в соседней Украине, нависает смертельная опасность? Ответ простой, об этом говорил неоднократно президент Путин. Нет, не может Россия оставаться безучастной, и она не останется безучастной. Потому что Россия – это страна, на которой зиждется русский мир, и президентом страны является Путин, и именно Путин является, наверное, главным гарантом безопасности русского мира. И лавочка в прибрежном парке бела вставала и нема, и смутно виноградом пахли грузинских женщин имена. ფსიქოლოგ ჯანა ჯავახიშვილთან ერთად არაერთი სიუჟეტი ვნახეთ რუსების მოგზაურობაზე საქართველოში და რუს ტურისტებზე, რომლებიც მათივე თქმით აქ როგორც 60-ში ისვენებენ. წლების განმავლობაში ენა ერთმორწმუნესთან საერთო გაქვს, ამიტომ კომუნიკაციის პრობლემა აქ არ არსებობდა. აგერ 2012 წელს საქართველოს განათლების მინისტრ, შემდეგ უკვე პრეზიდენტს უთქვამს, საქართველოს საუკუნეების განმავლობაში ორენოვანი ქვეყანა იყო. ორენოვანი, ესე იგი ქართული და რუსული коммуникации эна იყო ამ ქვეყანაშიო. Русские уже изучают не только грузины, русские изучают по всему миру те люди, которые хотят читать на русском Достоевского, Цветаева, Мандельштама и так далее. Но есть возможность для грузинской культуры, которая была двуязычной в течение нескольких веков, не терять это, а как-то возрождать то, что у нас есть в нас, и в нашей литературе, и в нас самих. მარგოლაშვილი კი ამბობს, რომ საუკუნეებრივი ტრადიცია ორენოვნებისო, მაგრამ საუკუნეებრივი ტრადიცია მართლა გვაქვს იმის, როგორ ჩამოდიან საქართველოში, გადალახავენ კავკასიას და ჩამოდიან საქართველოში რუსი პოეტები და მწერლები. ძირითადად განსაკუთრებით ისინი იყვნენ მოხებულები და მათ ინფორმაცია მიჰქონდათ, ასე ვთქვათ, რუსეთში, რომ ეს არის ამოთხე. ბოლოს მახსოვს ახმადულინა ჩამოდიოდა ხოლმე საბჭოთა კავშირში და საშინლად თვრებოდა და დებურს აწყობდა. რა მოწონდათ? ეხლა რთული არ წამდგენა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეტყობა მაშინაც იყო ეს დამოკიდებულება რაღაცნაირი. ესტონეთზე არ ამბობდნენ და ლატვიაზე ამას. ხო, იმიტომ რომ იქ უფრო პირქუში ხალხია და აქ კიდე გვაქვს რაღაცა, რასაც მე რუსულ სიტყვას ვიხმარ, ეხლა რაბალევსკაია отношение, ხო? ჩამოვიდა თეთრი ადამიანი, ხო? აი ესეთი. ეს ყოველთვის იყო, რომ აი განსაკუთრებული ასე საქართველოში ჩამოვიდა ქერა ადამიანი. ხო. ხო. არა შავი, არამედ ქერა. და ქერები რატომ მოწონდათ? ხო. ქერა რატო ჯობდა შავი? ხო, მე მგონია რომ აი აქ ეს რაბალეპიე რაც იყო. იმიტომ ეს ქერა იყო ევროპა? საქართველოსთვის. მე მგონია რომ სიქერავი ამდენად კავშირში არ არის, რამდენადაც კავშირი არის ძალაუფლების შესაძლებლობასთან. ანუ ეს იყო, ესე იგი, ცენტრი, ხო, რუსეთის ცენტრი, მოსკოვი, რომელიც აქ თუ ადამიანი რაბალევსკაია отношениეს გამოავლენ და მას შეეძლო თანამდებობა დაეკავებინა, ხელისუფლებაშიც ყოფილიყო, მოკლედ გარკვეული ძალაუფლების გავლენის და კეთილდღეობის გარანტიები იყო. ამიტომ იყო რომ ეს ქართველი სამწერლო, ასე ვთქვათ, თემი ასე ხდებოდა თეთრ ადამიანებს, იქ სახელისუფლებო თემი ხდებოდა ასე თეთრ ადამიანებს. ხო გვახსოვს იმისათვის რომ აქ თქვათ თანამდებობის კარიერის ამბები მოიგوارებინათ მიდიოდნენ მოსკოვში, იქ ეს ამაზე იმდენი ნარატივები არსებობს, რომ მიჰქონდათ რამდენიმე ბოთლი კონიაკი და მე აქ ჩამოდიოდნენ. ანუ ეს იყო, ანუ ფაქტიურად მე ვიტყოდი, რომ არა სიქერავე იყო მაგათთვის, არამედ აქ თბილი ადგილის მოპოვება, აქ გავლენის მოპოვება, აქ ძალაუფლების მოპოვება, აქ ძლიერად თავის განცდა.
სინამდვილეში, მაშინ როდესაც საქმე ეხება ბიზნესს, ფულს და ასე შემდეგ, შენ პატრიოტიზმი გავიწყდება და გადასარევად ხვდები აი ამ რუს დამპყრობელს შენს ქვეყანაში. ხო, და ეს იყო დასაბამიდან ასე. ფაქტიურად 21 წლიდან ასე იყო, ყავდათ საყრდენი ჯგუფები, ვისაც უნდათ ძალაუფლება და ის საყრდენი ჯგუფები ფაქტიურად კორიდორს უქმნიდნენ, რომ ისინი ქვეყანაში შემოსულიყვნენ და დაეკავებინათ ადგილები და ზუსტად იგივე მეორდება დღესაც. მიუხედავად ამისა, იყო ასეთი შემთხვევები, ჩვენ გავესაუბრეთ ადამიანებს, რომელთაც კარგად ახსოვთ ეს ამბავი, ეს არის მწერალი ვიქტორ ასტაფიევის ისტორია, როდესაც ასტაფიევმა არც თუ ისე კარგად რბილად რომ ვთქვათ, არც თუ ისე კარგად, სინამდვილეში ნამდვილად რეაქცია მახსოვს, როგორი უარყოფითი იყო, რადიკალურად უარყოფითად მოიხსენია საქართველო და რა ყველაზე მთავარი ეს არის მასპინძლობა ქართული, ხო? ეს იყო მე მგონი პირველი შემთხვევა, რომ რუსი მწერალი ასე წარმოგვიდგენს საქართველოს რუსი მკითხველის თვალში. გახსოვს როგორი რეაქცია მოყვა? მე კარგად მახსოვს, მე მგონი სკოლის მოსწავლეები ყავი, მაშინ და მახსოვს ის ნებათა ღელვა, პროტესტის წერილები, მე მგონი რაღაცა რაოდენობით პროტესტის წერილები გამოქვეყნდა. 84 წელში დაიწერა ეს ციმორების ჭერა საქართველოში. დაწერა 84-ში, 86-ში გამოაქვეყნა ჟურნალ ნაშ სავრემენიკში. და უკვე მაშინვე რაღაცნაირი გზებით ცნობილი გახდა და გადადიოდა ხელიდან ხელში, ერთმანეთს ამბავს გადასცემდა. ორი კაცი როგორც კი მოიყრიდა თავს, აუცილებლად ამ თემაზე იყო ლაპარაკი. ყოველ შემთხვევაში იმ წრებში სადაც მე ვტრიალებდი. ალბათ სხვაგანაც. მოკლედ ასტაფიევი ჩამოსული არის საქართველოში, ის არ იმყოფება სტუმრად რომელიმე კონკრეტულ თავის კოლეგასთან, იმყოფება აფხაზეთის ერთ-ერთ სანატორიუმში და აი პირველივე სტრიქონებიდან იგრძნობა რომ ის არის გაღიზიანებული, მას სათანადოდ არ დახვდნენ და სათანადო პატივი არ მიაგეს. აი ასეთ სიტყვებსაც ამბობს რომ როგორც ყოველთვის მას ხვდება ცუდი ადგილი ხვდება, ოთახი ხვდება სარტირთან, ფანჯარა აუცილებლად ეზოში და მხარეს გადის და არა ზღვის მხარეს გადის და მოკლედ თავიდანვე აქვს ეს ინტონაცია ძალიან ნეგატიური აღებული. საბჭოთა კავშირში იყო ეს მოკლედ წერლებს ჰქონდათ თავიანთი სანატორიუმები, ხელოვნების სხვადასხვა დარგის წარმომადგენლებს ჰქონდათ საკურორტო ზონებში თავიანთი სანატორიუმები და აი მისი ამ ტექსტიდან იგრძნობდა რომ ყველა წინა გამოცდილება არის ნეგატიური. ანუ როგორც წესი მას ასახლებენ ისეთ ადგილას, სადაც მისი შესაბამისი არ არის, რომ სხვა გაცილებით უფრო ნაკლები რანგის მწერლებს უფრო უკეთესი ადგილები ხვდებათ. აი ის იგრძნობა რომ აი მთელი სამყარო მის წინააღმდეგ არის, მთელი მწერალთა კავშირი მის წინააღმდეგ არის. ეს იგრძნობა პირველივე აბზაციდან. ხო, და მერე უცბად ტექსტში შემოიჭრება ეს ქართველი მწერალი მასპინძელი ოთარს უწოდებს, მაგრამ ეს ყველა მიცის უკვე რომ ეს არის ოტია იოსელიანი, რომელსაც მიყავს გვიშტიფში, ყველაფერს ხატავს აი ეს მუქტონებში, ყველაფრით არის უკმაყოფილო. პატივისცემითაც ამბავი, რასაც გზადაგზა შეიტყობს, ან რასაც უყვება ესე იგი მასპინძელი, ყველაფერი არის ნეგატიურ ჭრილში დანახული. იქ ასეთ ამბავსაც აღწერს, რომ მაგალითად აფხაზეთში, გალის რაიონში ის იყო ოჯახში, სადაც ესე იგი მოხუცი მშობლები ცხოვრობენ უსასტიკეს პირობებში, ძალიან ცუდ პირობებში, მუშაობაში იკლავენ თავს, აი მიწასთხრიან ცხვირით, ხო რისთვის იმისთვის, რომ მაგალითად მის შვილმა წლის განმავლობაში იშოვოს 100,000-ზე მეტი რადგანაც მისი მეზობელი შეუძლობს მილიონს. თვითონ ეს შვილი ცხოვრობს ძალიან ფეშენებელ რბინაში და ეს მოხუცი მშობლები კიდე ცხოვრობენ აი მიწურში და მოკლედ ამ ასტაფიებს ეუბნებიან რომ აი ვაი ასეთ სიცოცხლეს ნეტა მოკვდებოდნენ და ასე შემდეგ. დრამატურგი და კომედიოგრაფი კიტა ბუაჩიძე, რომელსაც ქართველი მაყურებელი პიესებით იცნობდა და რაღაცები დაწერილიც ჰქონდა, წერს წიგნს, რომელსაც ქვია აი ასეთი გრძელზე უგრძესი წერილი, такое длинное письмо. წერს ყველაფერს, პრინციპში მარტო ამ თემაზე არ წერს, რემერი რაც ამას მოაქვს იმაზე წერს, მაგრამ წერს იმაზე, რომ აი ბევრი რამე შეიძლება სწორიაო, ბევრი რამე არა, რაღაცები სწორიაო, მაგრამ არ შეიძლება ადამიანი უმადური იყოსო. და ეს უმადურება ჩანს იქ სხვათა შორის, იმ შემოკლებულ ვარიანტში რაღაცა ნაწილები მგონი ამოღებულია, როგორ იყო ამ ოჯახში, როგორ გაუმასპინძლდნენ და ეს როგორ ეს ქალები უჩუმრად დაძვრებოდნენ აქეთ აჩრდილებივი და ამათ სუფრასთან არავინ არ სვამდა, ცოლი, ქალიშვილი, ვიღაცეები. ყოველ შემთხვევაში ის ასე ხედავდა და მერე რაღაცა საჭმელმა აწყინა მიუჩვეველზე და ახლა მეორე დღეს სხვანაირი გაუკეთეს და მოართვეს რომ აი შენ მაგრამ მაინც უკმაყოფილო ყველაფრით. Проститутка
Что ты на меня наговариваешь? Наговариваешь! Наговариваешь! ხოდა ვინაიდან სტუმარი ღვთისაა, გამოჩენილი სტუმარი ხომ ღვთისაა და ერთმორწმუნე გამოჩენილი სტუმარი კი მით უფრო რუსეთის სახელმწიფო ტელეარხ რასიას ტელეწამყვანი ანდრეი მალახოვი ღვთისაა, აბარა. ამიტომ სასტუმროში ცხოვრობს და სასტუმროში ცხოვრებას თბილისში და გიდს მას არც მეტი არც ნაკლები, როგორც მედია ამტკიცებს, საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია უფინანსებს. ახლა უკვე შეიძლება რუსეთის და საქართველოს მეგობრობის სადღეგრძელოს დალევაც. Я очень люблю Грузию. Я не могу ее не любить. Потому что 16 лет неповторимый грузинский колорит живет вместе со мной. У меня жена наполовину грузинка. Как бы ни развивались события железобетонно, вот абсолютно в этом уверен. Те люди, которые будут находиться рядом с моей семьей, с моим сыном, смогут дать ему то, может быть, чего я не успею. Не дай Бог. Спасибо вам всем. Гоморджес. Раньше был Советский Союз, поэтому, в принципе, отношение всегда было хорошее. Ну, еда у вас вкусная, прекрасная. Конечно же, она по большей части не полезная, потому что она жирная. У грузинов, кстати, нет, как его называют, здорового образа жизни. У вас нет культуры здорового образа жизни. То есть я вижу, что мало занимаются спортом, едят на ночь, это хачапури, майонезом залиты. Это вообще ужасно. Я не знаю, как ваши желудки поживают. Ударили машину мотоциклом во дворе припаркованном. И хотели еще обвинить нас в том, что с ним ничего не случилось, а машина серьезно пострадала. ეს პოპულარული ინტერნეტ პორტალი ბუკინგია. შვებულების აღების წინ, როცა სასტუმროს ვეძებ ხოლმე, ზოგჯერ თბილისის სასტუმროებსაც შევხედავ, უბრალოდ არაერთხელ დავინტერესებული ვარ, რას წერენ ჩვენ სასტუმროებზე და მომსახურებაზე რუსი ტურისტები. მოსკოვიდან გამოფრინდით პირდაპირი რეისით, აქ გაჭმევენ და გაჭმევენ. ბევრს, ღვინოსთან ერთად. სასტუმროს თანამშრომლები საოცრად კარგი მასპინძლები არიან. ისეთი შთაბეჭდილება დაგვრჩა, რომ ნათესავებთან ჩამოვედით. გული გვწყდება აქაურობა, რომ უნდა დავტოვოთ. გივი სასტუმროს მფლობელი წარმოუდგენლად სტუმართმოყვარეა. ძველი ფორმაციის ქართველია, რომლისთვისაც ფული დიდად მნიშვნელოვანი არცაა. თავარი ადამიანებს შორის სულიერი ურთიერთობაა. იგი ღვინითაც კი გაგვიმასპინძლდა. ქართული კერძები და ღვინო ისაა, რასაც რუსი ტურისტი პირველ რიგში იხსენებს ხოლმე. ქართული სამზარეულო სამეულში შედის რუსების საყვარელი კერძების. რა არის ეს წარსულის ნოსტალგია, საბჭოთა კავშირის გემო თუ რამე სხვა. დღეს ქართულ-რუსული ურთიერთობების შემსწავლელი მეცნიერების ნაწილი ამტკიცებს, რომ ქართული სამზარეულო რუსეთში პოპულარული უფრო მეტად სტალინის ეპოქაში გახდა. ამის შემდეგ ქართული კერძები პოლიტბიუროს წევრების ყოფის ნაწილი გახდა, თურმე ისევე როგორც ქართული ღვინო. შემდეგ კი საბჭოთა მოქალაქე ტურისტად ჩამოდის საქართველოში, რათა ასე ვთქვათ, დედანში გაეცნოს ქართულ კერძებს. ჭამა მოგეხსენებათ სექს გავს. გემრიელი კერძი ყველგან და ყოველთვის ერთი თვისებით გამოირჩევა, მონატრება იცის. აი პატარა სასტუმროს მფლობელი წარმოვიდგინოთ ახლა, რომელსაც უხარია, რომ სულ 2 სართული აქვს და რუსები ყავს კლიენტები. მაგრამ საქართველო არ არის პატარა სასტუმროს მფლობელზე არ დაიყვანება. ანუ ჩვენ მთლიანად აი კომპლექსურ სურათს ერთი სასტუმროს მფლობელზე რომ დავიყვანოთ, ვერ დავიყვანთ, ხო? საქმე იმაშია, რომ რუსული ტურიზმი, რუსების მიერ უძრავი ქონების შესყიდვა, რუსული ტურიზმი ახლა ამ წელს რასაც აკეთებს, ფაქტიურად ნორმალიზაციას აკეთებს
გვაჩვენებს აი კოგნიტური აღრევისა, რაც ჩვენ გვაქვს. გვაჩვენებს რუსულ ენას ავრცელებს, პრორუსულ განწყობებს ავრცელებს, რუსულ მუსიკას ავრცელებს, რასაც თვითონ რუსები კულტურულ აგრესიას უძახიან. ენის გავრცელებაც ეს მათი საინფორმაციო ჰიბრიდული ომის ხერხებია და ჩვენ მე ვეძახი ტროას ომს, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად შემოვიყვანეთ ტროას ცხენი და ჩვენ ბევრად უფრო მეტი დანაკლისი გვექნება, ვიდრე ერთ სასტუმროს პატრონს ექნება მოგება. ერთი კვლევის თანახმად 2014-დან 2017 წლამდე რუსი ტურისტების რაოდენობა ყველაზე მეტად 4 ქვეყანაში გაიზარდა: საქართველო, კვიპროსი, ჩინეთი, თურქეთი. მათ შორის საქართველოში ყველაზე მეტად ზრდა ფიქსირდება. ეს ადამიანები თითქოს დაკარგულ სამოთხეში ბრუნდებიან. სამოთხემ თუ არ გაამართლა, არაა პრობლემა, მოაგვარებენ ყველაფერს. მთავარია ქართველებმა წინააღმდეგობა არ გაუწიონ, როგორც ხანდახან იციან ხოლმე, მაგრამ მხოლოდ ხანდახან იციან. მაინც დაიღლებიან, მერე კი მაინც დაწერს ალბათ რუსი პოეტი ლექსს, პოემას დაწერს ამის გავს. Недолго продолжался бой, бежали робкие грузины. Სწრაფლუკ იქცნენ ქართველნი მხდალად.